პირველ რიგში მოგესალმებით ჩვენ პატარების სახელთაც მოგესალმებით ჩვენ ჩავატარეთ და გაჩვენებთ ინტეგრირებულ დაკვირვებას ეს იქნება ზოგადი განათლება ეს იქნება დაწყებითი კურსის განათლება ხელოვნება სიმღერა და სხვა ასე ყოველი დილა ჩვენთან ჩვენ პატარებთან იწყება დილის ბლოკში მამაო ჩვენ
intuitive. Venera amarsi, Jupiter viene. Brava, ripensa. Che la vita. La nazione di Arad Planet, se si sono sentiti. Ასები არიან და სამშობლოზე, საქართველოზე და იყვიან ასე მიწეს. აია, სუნთქვა თუ ყვავილია, მიწის პირზე გაზაფხულის მაცნეთ ამოყვანილია, აგერია, იგერია, ხმაში წვრილი გამერია, თებერვალის ქარიშხლებში ზადა ყვალი აგვერია, ზიაზე ისფერი, ბოლოდინის ტაველი, სული მისია ყავების, ბოლოდინი ძამელი. ოჩა, ეგა, ბაც, საჩუქა, ეს საჩუქა. ეს გაზაფხულიც მოვიდა და შემოხცინა მარტმა, მეც ამყავ დედა ლამაზი, მეც ამაქვს ერთი ნატრა, რვა მარსაჩუქრის გარეშე, რაღაცაცი აქვს აბა, ზოგი ყვავილებს დაეძებს, ზოგი ყიდულობს აბას. მე კითხავს ნატროფამინი, სხვა საჩუქარი მინდა, რადგან ერთია დედისთვის, კარგის ლამაზიც წმინდას, ვიყო როგორიც დედა სურს, ჩემი იმედი ქონდეს, სხვა საჩუქარი რა არის. Мама мисхана патуно ту майсе дидио ту майсе бэри сэбэри пане ту майсе сидия ка мам лионида а лионида алазе ту
დადი დრუბაზე რა ხატია პატარა მე თან თე საქართველო ფერჩემო მაგა ბალანსი იდეოს დაისტებიან კიდევაც დაისტებიან არგეს ლეყვები უგლისანი ისი არ ამოწდებიან ჯაურია ჩამოტრისანი ჩვენი ჯერია ბიჭებო ხელი დაედეთ ხმაზე და თორემ ყონები წყებიან სინაფის ნაღმარს მიქაელ ერთმა ბიჭმა დედა გაუხარა გული თურმე წერა ის ჩაჭი ჯიგებული თურმე სიმღერა წერა ის ჩაჭი ჯიგებული თურმე სიმღერები ის ჩაჭი ჯიგებული ქეფერება ქეფერება აფერება დედა როგორც იღენე დედა ახლა გადაფუ ანა ბალა სიხალმამიყა ჩემი ქვეყნის სიყვარულა სადღა აღარ წავიყვალა არც ვიჩარკელები რაღა დასიავალის ანა ეს პატარა საქართველო ნაყობი და არის ზუკა მაღლაკელიძე ზუკა მათი მარლაკელიძე ყველაზე ლამაზი დედას დავეთხე ყველაზე ლამაზი მიახლოებით რაღაც ამოვწუროთ მაინც. თუმცა ამბავშვებმა ძალიან ბევრი იცოდნენ და ბევრი დამხვდა აქ მართლაც ბევრი იყო გაკეთებული და არის გაკეთებული ამ ჯგუფში.
ჩვენ ვმუშაობთ კალიგრაფიაზეც, მოტორიკის განვითარებაზე და ეს მოტორიკის განვითარება ხდება მხოლოდ დაწყებითი საფეხურისთვის, მხოლოდ დაწყებითი ეტაპისთვის, შესაბამისი ხაზების კეთებით და ასევე ვსწავლობთ ქართულში, ქართულს დავუთმოთ, რომ ქართულში ვსწავლობთ ასლებს. Да, а да бавшебо. Винда цэра деда ена Okay. Hey.
Yeah.
გავიწეროთ და ისე უპასუხოთ ყველამ, ხო? და ახლა არაფერი მიჩვენებთ. ცნობის შემდეგ და ხაზების გაკეთების შემდეგ აუცილებლად მარწერასაც ვისწავლით ჩვენ. კიდევ გეომეტრიული ფიგურები ვისწავლეთ. აბა, დავაკვირდეთ, რომელი გეომეტრიული ფიგურები? ეს არის ყვავილებს და კიდე პატარა-პატარა წერებსაც უნდა. დღეს ვღერებ ფუტკარს. თან
გავიგებ როგორ მოვაზეოთ ფუტკარი. ყავთ ჩვენ პატარა ფუტკარის და ყავილებიც. ჩვენი ბავშვები კიდე უნდა. ხო ჩემოვაღეს. ხო. Thank you.
გამიგდება ჩვენ გაკეთები და ძალიან დიდი შეხარო მოდებიან ბავშვები და ოცნი და არეზი ფიქრებიან და ელოდებიან და ახლა მასალას მიუღან სამუშაოდ. ჩვენ ვაკეთებთ და ვმუშაოთ ფერად ქაღალდებზე ბავშვო. რომელ მასალას იყენებთ ხოლმე ჩვენ სამუშაოდ? როცა ფერად ქაღალდებს. ხელის მონორიკა და ხელვა როგორ შეადგინო ეს ადგილის ფორმის ჯერჯერი. ჩვენ ვაკეთებთ ბერნაის ალათებს რა, აი რაც შესაძლებელი იქნება ყვავილებს ბავშვები აკეთებენ იმას რაც უფრო მარტივი არის და რაც უფრო გამოსადგენია მარტივი. მომაკვი უშები და ბავშვები ხდებიან როგორ შეიძლება ამის დამშავება და ხდებიან რა ფორმა უნდა მიიღოს იმ ამ მასალას. მე ახლა მინდა გეომეტრიული ფიგურები წარმოგიდგინო ბავშვებმა, რომ ძალიან მცირე დრო გვაქვს სხვა შერაფის ვერ გააკეთებენ ესენი. ორი დროში თუ დაწესავლებთ ჩვენ ვერ წარმოვადგენთ ამას, ვაკეთებ გემს, ფიფფინავს და ძალიან ფასობენ ამაზე. ეს რა მცენარეა ბავშვებო? კაკაჩოს. რა ფერის მცენარეა კაკაჩოს? წიფელი. წიფელი. გემი რა ფერია ბავშვებო? აალე. გული რა ფერია? შავი. სიუცის აღმასწავლებელ ბავშვები გარეთ როგორ ხეები როგორ დაშორდებიან ერთმანეთის სახლები როგორ დაშორდებიან ერთმანეთისგან და ამას აქვე წარმოგვიდგენ რომ სახლში და ხეებზე ფიქრობ და გეზრიან ისინი როგორ შეიძლება ისინი განასხვავებთ ერთმანეთს და სიდიდის მიხედვით. ახლა დედიკოს მიეწერა ეს თვითონ ყველა Gracias.